ქურთულ სამყაროში კრეატიულობა ისე გაჭირდა, რომ თუკი წლების წინ ჰოლივუდში სწორედ კრიმინალური ისტორიებიდან იღებდნენ სცენარის შესაქმნელად საჭირო ფაქტებს და ისტორიებს, ახლა ყველაფერი პირიქით ხდება. ძარცვები ცნობილი ფილმების სიუჟეტის მიხედვით იგეგმება, შესაბამისად მათი გახსნაც უფრო მარტივდება. Მოკლედ, რამდენიმე დღის წინ ნიუ-იორკის კენედის აეროპორტიდან საექსპლუატაციოდ გამზადებული 3500 iPad mini მოიპარეს. მათი საერთო ფასი 1,900,000 დოლარს შეადგენდა. ძარცვის სქემა კი მთლიანად შეესაბამებოდა 1978 წელს მომხდარ ეგრეთ წოდებულ ლუფთანზას საქმეს, რომლის დროსაც ორი მაფიოზური კლანის წარმომადგენლებმა ლუფთანზას აეროპორტში მყოფი ავიაგადამზიდებიდან 5,000,000 ნაღდი ფული და 900,000 ძვირფასეულობა გაიტანეს. ამბის მიხედვით, მარტინ სკორსეზემ 1990 წელს ბლოკბასტერი Goodfellas, ანუ კარგი ბიჭები შექმნა. სიუჟეტში მოთხრობილია, როგორ მიაყენებენ მძარცველები ორ ფურგონს აეროპორტის ნაკლებად დაცულ შესასვლელს და ფულის მოპარვას იწყებენ. ბოროტმოქმედების და სამწუხაროდ სავახშმოდ გასული დარაჯი პოსტს მალევე დაუბრუნდა და საგანგაშო სირენა ჩართო. შესაბამისად, მათ ყველა ნიმუშის მოპარვა ვერ მოახერხეს. iPad mini-ს ახალ მოდელებზე დიდ მოთხოვნას თუნდაც ეს ფაქტი ადასტურებს. პლანშეტმა გამოსვლა ვერ მოასწრო და აგერ უკვე კრიმინალური ისტორიის მთავარი გმირიც გახდა. ამ საქმეში, რა თქმა უნდა, დიდი წვლილი მარტინ სკორსეზესაც მიუძღვის, რომლის Goodfellas-ის სიუჟეტი რეალურ ცხოვრებაში განმეორდა. იმედია, მძარცველების დაჭერის შემდეგ ლეგენდარულ რეჟისორს საკნისკენ მიმავალ გზას არ გაუყენებენ. ხოდოთ უსაქმურ მეცნიერებს. სწორედ ამ უსაქმურობის ჟამს მათ ისეთი იდეები აწუხებთ ყველაზე დიდ ფანტაზიაშიც, რომ ვერ წარმოიდგენთ. თანაც ეს იდეები საჭიროების გამო კი არა, უბრალოდ ისე გასართობადაა მოწოდებული. მაგალითად, ერთ-ერთ ამერიკულ კომპანიაში შექმნეს სპეციალური მოწყობილობა სენსორული ეკრანის მქონე ტელეფონებისთვის, რომლის ფუნქცია ისაა, ამოიცნოს თითის რა ნაწილით შეეხეთ მონიტორს. ხილი, თითის ბალიში თუ თითის ფალანგი, მოკლედ, თქვენი სმარტფონი ძალიან მარტივად მიხვდება ხელის რა ნაწილით ეხებით და სხვადასხვა ფუნქციურ განვითარებასაც შემოგთავაზებთ. მაგალითად, ხატვის დროს თითის ბალიშის ნახაზზე გადასმისას ბლარის ეფექტს მიიღებთ. სხვათაშორის, ახალი გამოგონება იმასაც მარტივად ადგენს, ეკრანს კურსორის რეზინი ეხება თუ ლითონის ნაწილი. შესაბამისად, ფუნქციათა სხვადასხვა არჩევანს გვთავაზობს. ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ თანამედროვე ბაზარზე დღეისათვის ყველაზე დიდი მოთხოვნა სწორედ იმაზე იყო, როგორმე მონიტორს შეეცნო ხელის რა ნაწილი ეხებოდა. მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ახალ გამოგონებას ცხვირსაუბზუებენ და მის გამოყენებაზე უარს იტყვიან. პირიქით, რაც მეტი არასაჭირო ფუნქცია აქვს შენ ტელეფონს, მით უკეთესი შენივე იმეჯისთვის. ყოველი სიტყვა გამოყენებული იქნება თქვენ წინააღმდეგ. სიტყვას ვინჩივის, ინდოეთში თურმე დასაჭერად ერთი უბრალო ლაიქიც კი საკმარისია. რამდენიმე დღის წინ ორი ადგილობრივი სტუდენტი პოლიციამ განყოფილებაში მიაბრძანა და საკანში მიუჩინა ადგილი. ამისი მიზეზი კი ერთ-ერთი მათგანის მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადება გახდა და მეორეს მიერ დასმული ლაიქი. ინდოეთი დემოკრატიისა და ლიბერალური შეხედულებების მაღალი დონით არც არასოდეს გამოირჩეოდა, მაგრამ საქმე თუ დაჭერამდე მივიდოდა, ამას ვერავინ წარმოიდგენდა. ქალბატონი შაჰინდადი ინდოეთის გამათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის სიკვდილს გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ხალხმა მისი ღვაწლი არ უნდა დაივიწყოს. მას მეგობარიც გამოეხმაურა და მოწონების ნიშნად პოსტი დაალაიქა. ამას ინდოელი სამართალდამცავების გაღიზიანება მოჰყვა და ახალგაზრდებსაც საზოგადოებაში არეულობის გამოწვევის მცდელობა დააბრალეს. ინდოეთში ვიღაცა სტატუსების გამოაკავებენ, ჩინეთში ეს და სხვა სოციალური ქსელები საერთოდ დაკრძალულია. და ამით ერთი პლუსი ჩინეთს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩინურ დემოკრატიას თუ გავითვალისწინებთ, სტატუსების აპდეითების გამო წელიწადში ერთ კი არა ათეულობით ადამიანს მიუჩენდნენ ადგილს ციხეში.
რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომმა წლის ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ავტომობილენას უმასპინძლა. Kia Motors-მა Test Drive-ის სამი კლასის ავტომობილები შემოგთავაზა. Kia Picanto, Kia Cerato და Kia Sportage-ის მოდელები ტრასა 160-მა მონაწილემ დადესტა. მანქანებს შორის ერთ-ერთი Kia Cerato მომხმარებლისთვის ჯერჯერობით უცხოა. ეს უკანასკნელი 2013 წლის მოდელია. მისი პრეზენტაცია სწორედ რუსთავის ავტოდრომზე შედგა. Drive-ში ორი გამარჯვებული გამოავლინა. მათ შორის ერთი Kia-ს ავტომობილის მფლობელი და მეორე სხვა ბრენდის მომხმარებელი. Test Drive-ის გამარჯვებულები ავსტრალიის ღია საჩოგბურთო ჩემპიონატზე გაემგზავრებიან და ხუთვარსკვლავიან სასტუმრო Grand Hyatt Melbourne-ში ცხოვრებენ და ესწრებიან ნახევარფინალურ თამაშებს და ჩოგბურთის ყველაზე ცნობილ ვარსკვლავებს შეხვდებიან.